ამბავი სიყვარულისა რუბრიკა შემოგერთა და მთავარი მოქმედი პირნი ლაშა გლონტი მეუღლე თურთეა ახალაძესთან ერთად ეკონომისტი, ექიმი და მომღერალი ლაშა. ექიმი და მომღერალი. გამარჯობა ბატონებო და მეგობრებო და დიდი მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. მოგესალმებით, მოგესალმებით. მინდა ვისარგებლო შემთხვევით და ამ სიმღერის გამო მამუკა ჩარკვიანს ძალიან დიდი მადლობა უთხრა კიდევ ერთხელ და მივლოცო წინასწარ აღდგომის თელი ჩვენი პოსტივის და პოსტანინის გუნდის სახელით ვილოსავ და ყველაფერს საუკეთესოს ვუსურებთ, რა თქმა უნდა. კი ბატონო. ხო და ეხა თაკოს უყარს ხოლმე ესე. ჩაძიებები და მიხედე თაკოს. ამბავი სიყვარულისა. კი ბატონო. უნდა დავიწყოთ თქვენი სიყვარულის ამბავით. დავიწყოთ. ქრონოლოგიურად დავიწყოთ თავიდან. როგორ დაიწყო თქვენი სიყვარულის ამბავი? ჩვენი სიყვარულის ამბავი დაიწყო სოციალური ქსელით, ოღონდ ტელეფონით. აი მაშინ არ იყო Facebook-ი, არ იყო. რამდენი ხნის წინ? 26 27 წელს 28 უკვე აა ის ურთიერთობა ხო კი ბატონო სულ პირველი რომელი ტელეფონით ეს დასაბეჭდი აი ესეთი ტელეფონებით არა ჩვენ ღილაკიანები ხონდა მაშინ როგორ და თეას მეგობარი იყო ჩემი კურსელი და მაშინ გასართობი ისეთი არაფერი არ იყო აი ურთიერთობოდნენ და ერთმანეთს ტელეფონით აშაყირებდნენ რა ესეთი რაღაცეები იყო მაშინ და შეიკრიბდნენ მეგობრები და მოდიე ჩემი ჯგუფელიაო ერთიო ლაშა გლონტიო და მისი ჯგუფი ჩემი ჯგუფელებიო გავაშაყიროთო რა ბიჭებიო რა და რაღაცეებზე ყალებში უბოდიში ამ სიტყვისთვის ვეკაიფოთ ხო სიმონი ყო ჩამოსერელი და მე მომიწია ლაშასთან დარეკო ეს მომ აი ეს შემთხვევით მოუწია ჩემი ბედის წერა სადა და ნუ ამას უნდა გავაშაყირებინე მე და ხა ჩემი გაჩაყირება ცოტა რთულია დარწმუნებული ხო და თან ექიმი ვიყავი თან მომღერალი ვიყავი თან გურული თან ესეც გურულია მაგრამ მაინც და რაღაც შევყევით შევყევით და მე მეუბნები რომ აი ხა მაგაც თავი დაანებე მეთქი და მე მელაპარაკე მეთქი რა იქ ხმები მესმოდა რაღაცეები იგი და ჩი ფუჩი ხო ჩი ფუჩი თავი დაანებე მეთქი და მე მელაპარაკე მე გაირკვა რომ ესეც ჩემი კუთხიდან არის აჭარიდან არის ესეც ჩემი ქალაქიდან არის და აი ბევრი მე საერთოები გამოძებნეთ რაღაცეები და ორი თვე საუბრობდით არ არ ერთმანეთს ხო არ ხვდებოდით ერთმანეთს მაშინ მე არ ვიყავი არ ხვდებოდი არა ორი თვის განმავლობაში ტელეფონით იყო საუბრობდი ტელეფონით მე შეჩევის მომენტიც იყო და მე ძალით აი რაღაცა ხო გათვლილი შემდეგ იყო აი ამ ლაშას მეგობრის ან კურსელის ვისგანაც დავრეკე მე მის დაბადების დღე და რა თქმა უნდა ორივე დაგპატიჟა თავის დაბადების დღეზე ჩვენი პირველი შეხვედრა მოხდა იქ ხო და მე მე ვკითხე რომ აი ხო ვიზუალურად ხო არ ვიცოდი ხა მაშინ რომ არც ის იყო FaceTime-ი არაფერი არ არის არ არის და ვიზუალურად არ ვიცოდი და მე ვთხარი რა გეცმევა მეთქი რა ხო და რაღაც მითხრა ტანსაცმელი რაც ეცმევა და რო შევდიოდი და რო დავინახე ეს ტანსაცმელი სპეციალურად გადავასხი ყავა არა მე ყავას სვამდი და გვერდი გამკრავითო მე გაიარე და რო დავინახე რომ ყავას სვა და სპეციალურად გავყა ვერ გაეტია არა რა ძალიან გთხოვა ვერ გავეტი ვერ გაეტია ეხლა ეხლა ვერ გავეტევი თორე მაშინ ვეტეოდი ძალიან კარგად ყველგან კარგია თქვენი რეაქცია რა იყო არაფერი ცოტა ვიფიქე რომ ეს თავხედი ვინ არის ხო ხო ესე დადგმული ქონდა ესეც არა დადგმული არ მქონდა იქ ხო ხო დავალაგეს ხო მე აი მე ხო არაფერი მე ნუ რაღაც მე მომეწონა გარეგულად კაი გოგო იყო ხო და ნუ მე დაწარე შეხოდები და ხო პირველი პაემანი იყო ამის მე იყო პირველი პაემანი ჩემი ძმაკაცის დაბადების დღე იყო რა დათობი ბინეშვილის დღეს იგი ცოცხალი აღარ არის ღმერთმა აცხონოს და ვასიკო მყავს ერთი ბავშვობის მეგობარი საუკეთესო და იმან გამომიარა მანქანით მეთქი კაი მანქანით გამომიარე მაშინ არ ვატარებდი მანქანას და აი მანქანით გამომიარე და გაული თეას თქო და დავაგვიანე იქ პაემანზე რა თქმა უნდა ერთიდან 2 საათი ხო 2 საათი დააგვიანა 2 საათი არა მე სახლში ველოდებოდი რა თქმა უნდა სახლში ვიყავი და კიდე კაი ქუჩაში არვიდექი მაგრამ ხო 2 საათი ჩაცმული დახურული ველოდებოდი მერე გაუვარე მერე გაუვარე ესეც დადგმული იყო 2 საათი ანდაგვიანა არა არა გამოუშვეს რაღაცა ხო და იყო უბრალოდ ვიყავი დაბადების დღეზე და დაბადების დღეზე
ну ახა მე რო ამდგარიყავი და წამოსულიყავი იქიდან იქ დაბადების დღეს აზრი აღარ ექნება არც სიმღერა იქნება და არაფერი არ იქნება და გეხოთები არ წახდება და მეთქი საცოლე მელოდება მეთქი რა და უნდა არც საცოლე იყო არაფერი ხო და არც საცოლე იყო არაფერი არ იყო ნუ მაშინ მაგრამ არ მიშვებდნენ ისე რა შანსი არ არის ეხა წადი და მოიყვანეო რა და წამოვედით ამის მოსაყვანად და რო მოიყვანე რომ ნუ ჯერ გაბრაზებული იყო 2 საათი ვერ და ხო თა ბუნებრივია ხო რა თქმა უნდა და მივიყვანე იქ ჩემი საცოლე და გავაღეთ თუ არა კარი აოე საცო როგორ საცოლეს ისე შეხმე ყანწებით და მე ყავილებით და აი იქ ასე თქვა მოგნათლესი აი ეს გიჟებში სად მოხვდი კი რა მაინტერესებს პირველად როდის მოისმინე ლაშას სიმღერა თქვა შეიძლება ისოთ რომ იმი იყო აი პირველად შეხვდით ერთმანეთს დაბადების დღეზე იქ მოვისმინე იყო თავის მეგობრებთან ერთად იყო მოსული სამედიცინო ინსტიტუტის ტრიო იყო ჩვენ დიახ კახაიშვილი რაღაცა საოცრებები ჩაატარეს სოციოლოგიაზე ექიმები არიან ხო და აი მე სამ სიმღერაზე რატო გაიგეცი რომ შენთვის რამდენად ჩთანბეჭდა ვიყო ეს რო არის არის გიტარამდე მიმიშვა მიმიშვა და მე ვაშ არაცლი საოცრებები მოახდინეს მოკეთ საოცრებები ჩაატარეს და რა თქმა უნდა ყავის გადასმა გადაფარა რა თქმა უნდა ყველაფერი გადაფარა ყველაფერი ძალიან მოვიხიბლე და მონოსული ვიყავ შეყვარებულობის პერიოდი რამდენი ხანი კონდათ. ერთი წელი, ზუსტად ერთი წელი. მაგრამ შეყვარებულობა თან საცოლე ერქვა უკვე, ხო? ხო, კი. შეყვარებულობის პერიოდი იყო ძალიან კარგი, იმიტომ რომ ძალიან უჭირდა მაშინ ქვეყანას 90-იანი წლები იყო არეულობა და არეულობა რაღაცეები და აი ეს გაჭიროებაც ეს რაღაცებიც მეერე რომ დავქორწინდით, მეერე ძალიან პატარები ვიყავთ სტუდენტები. პატარები ვიყავთ გამოუცდელები და ძალიან ბევრი გაჭირობა გავიარეთ ერთად, ძალიან ბევრი გაჭირობა გადავიტანეთ და ამაში გამოიცადა ჩვენი ურთიერთობა და ჩვენი ერთობა. ასი ფუთი მარილი უნდა ჩამო რომ ამ ძალიან დიდი გამოცდილება შეკითხები ახლა. ხო. როგორი შეყვარებულია ლაშა? ლაშა ძალიან ყურადღებიანი. აი უსაზღვროდ და ზედმეტებში რომ გადადის, იმდენად ყურადღებიანია. შემაწუხებლად ყურადღებიანი. ხანდახან შემაწუხებლად ყურადღებიანია. ხელისთხოვნა როგორ მოხდა? იცით რა, ესე ხელისთხოვნა ესე არ ყოფილა. ყველაფერი ორივე მეთოდ მივიღეთ ეს გადაწყვეტილება, მე მგონი ესე. კი, აი, რაციონალურად. თავისთავად მოხდა. და მართლა იმდენი გაჭირება გამოვიარეთ, ჩემ თავს უთხარი, რომ მადლობის ნიშნად გადავწყვიტე, რომ თემ სოფლიოს მოვატარებ ამ გოგოს მეთქი და მართლა დაუსრულე სრულელი აი ძალიან ცოტა ქვეყნები დარჩა ხო ხო და ეხლა ცოტა ხანი წვინდა გავიდეთ ამ კორონას ბოლოში და ის ხელი შეგვიშა და თან დავალაგე ისე რომ ჩემ კონცერტებს ემთხვეოდა კონცერტებზე მოდი ვიდეოდით ერთად კი ბატონო აი ეხლა უნდა შემოვიხედოთ ჯერ სამზარეულოში აჰა სამზარეულოში ხო ხო სამზარეულოში მე დარწმუნებული ვარ ხარა ლაშა შენ იქნები? კომპლექტი გვაქვს სერიოზული. დიდი ბრძოლები უნდა ის. ვინ გააკეთებს სამზარეულოში? ორი გურული. დიდი ბრძოლები სამზარეულოში. აღიარე შენით. გუშინ სხვათა შორის ისე მივეცი უფლება რაღაცას სოკოს კერძი უნდოდა რომ გამეკეთებინა და მოდი შენ გააკეთე მეთქი ისეთი გაოცებული შემომხედა რომ ხო კარგად არის. არ მიშვებს სამზარეულოში, იმიტომ რომ ანა შენ აი ქვაფს რო დააგდეფო იმას, ეს არის სისუფთავის გიჟები რო არიან, ხო იცი? აა, გასაგებია. რაღაცა და იქ წვანილი თუ დაგივარ და დამთავრდა. მაშინე უნდა აიღოს ჩარდოს და ასე. ეგრევე სანქცია გაქვს. ხო, გუშინ მომცა უფლება, თელავში ვიყავ, იქ გამოვიარეთ ჩემ მეგობრებთან ერთად და სტუმრები ყავდა ყო დისტანცირებული დისტანციით ყავით და კალმახა სოკო ვიყიდე კალმახაში შესაძლოა კაი თელავის ბაზარში დივით ასე რომ უყვება თან ასე რომ უყვება თან ისეთი სახით შემოვედი შანსი არ ქონდა რომ გავეჭერებინე და არ შემეჭვი სამზარეულოში არა თან მოწეს შემი გაკეთებული კერძი კი მაგრამ აკეთებს შემოდი არ დათფობდა სამზარეულოს რო არ მოწონდეს ძალიან მაგრამ აკეთებს მაგრამ იშვიათად აკეთებს ჩვენ ხა ისეთი ხო იშვიათად იმიტომ აკეთებთ რომ ჩვენ ცოტა სხვა რეჟიმით ცხოვრობთ ხა დავიწყეთ კეთება პანდემიის პერიოდში მაგრამ ისეთი რეჟიმი სამსახური კონცერტი თეატრი და დაკავებულია და სულ გუწევს გარეთ ჭამა ძირითადად მაგრამ ხა გარეთაც ჩავკეტეს ხო და ამ 28 წელს განმავლობაში ხა მე დარწმუნებული ვარ ძალიან ბევრი მნიშვნელოვანი დღე გექნებათ მაგრამ მე მინდა რომ დაიხსენოთ აი ხა უცებ რაც გახსენდება თქვენთვის ყველაზე მნიშვნელოვანი დღე კი რა თქმა უნდა ქონდა ბევრი მნიშვნელოვანი დღე მაგრამ მე გამოყოფ რა თქმა უნდა ბავშვის დაბადება შვილის დაბადება
შვილის ბედნიერება, ქორწილი, შვილიშვილის დაბადება. ლაშა ბაბუა უკვე. ჩემთვის ყველაზე მნიშვნელოვანი დღეები ესენი იყო და რა ვიცი, არც ერთი მოგზაურობა და არც ერთი ის არ შეედრება მე მგონი ამას. ხო და ბაბუ, როგორც ბაბუ ეხა ლაშა უცებ, როგორც ბაბუ როგორ შეითავსა ეს ახალი წოდება? ბაბუ არის ნუ რაღაც სასწაული ბაბუა. წოდება, ნამდვილად ხო წოდება. ბაბუ ისეთი, მაგრამ ისეთია თან არანებივრებს ეთმეტად. თან ანებივრებს და თან არანებივრებს. ხო, ზომა შეიძლება იცის. ამეტანი არაფერი ვარ გაუ ძალიან მიყვარს ეს გამოთქმა. კი, რა თქმა უნდა. ნუ თორე იმდენი მომფერებელი ყავს შენ შვილიშვილს და ისე ვანებივრებ ყველა რომ არ უნდა რო რაღაცა. რა თქმა უნდა. ზედმეტი მოგვიგეთ ეს. წესიერი ადამიანი გაიზარდოს ეგარი ყველაზე. ზომიერების ფარგლებში რა თქმა უნდა ყველაფერი. კემატა თქვენი ქალიშვილი რომ ღერის ეს ხო ვიცით და ჩვენი თეა ღერის ხათაშურის მაგრამ დღეს კატეგორიული არ დაგეთახა სამომხმარებლო დონეზე მღერიო ჩემი ქალიშვილი ჩემი დააძმღერის არაჩეულებრივად და რა ვიცი და შვილიშვილიც იმღერებს აუცილებელი არ არის აუცილებელი მეუთხარი კაცო ყველა მომღერლები რომ მოხდით კაცო ერთი ბანკირი გამოსული რაღაცა ნაბო მაგნატი სიძე არაჩეულებრივი იმიტომ რომ სიძის მხარეს თითქოს ყველა მხარეს სიძე მართლა არაჩეულებრივად ხარ აუცილებელი ძალიან დიდი მსდელობა სხვანაირად არ გამოვა არ გამოდის იმღერებს ყველა მხრიდან რომ მომღერალი ხავს ჯერჯერობით მე და ვერ დავიჭი ისე მე ვიჭე მე ვიჭე და აქ დიდი მსდელობა რომ იმღერებს და ლაშაზე გავიკერო ძალიან რომანტიკული ყოფილა. ხო. აი დასაკეთებს ხოლმე. ლაშა თვითონ იტყვის ახლა? არა, თე ამბობ. დასაკეთებს და აი უყვარს ისეთი სიურპრიზების გაკეთება და მოწყობა საერთოდ რო არ ელოდები ადამიანი და ბედნიერია თვითონ რო აი ამას აკეთებს, აი თვითონ სიამოვნებს ამ ყოლაფრის გაკეთება. რა შეიძლება გადმოდის მე რა თქმა უნდა. მე უყვარს ძალიან ფეხბურთი, ბარსას გულშემატკივარი და ვაიმე, ამასაც არ ველოდებ. ჩემი შვილი არის რეალის გულშემატკივარია. სერიოზული კონფლიქტია ოჯახში რა, ხელის გაწერია ახლა ეს რეალის თამაშზე არასოდეს ერთად არ უყურებდით, ის ცალკე მედია და მეგობრებთან უყურებ და მე ცალკე, იმიტომ რომ რა მაგავია. და ყველა მამაკაცის ოცნებაა რომ ისი მეუღლე იყოს ფეხბურთის მოყვარული, ხო? ხო, მაგრამ ჩემი დიდათ არა, იმიტომ რომ მე მაინდა მაინც თბილისის დინამოს 91 წლის თასზე მე ჩამოვშორდი ფეხბურთს, მართალია, მადრე თამაშობდი. აი, კიდე მოვა. მაინც თამაშობდი, მაგრამ ხოლო საიდან გებულობს, ოღონდ არის, მაგრამ იცის ყველაფერი. ახლა წარმოიდგინე, კამათი არის იმაზე, რომ სადუყურომ ფეხბურთს, რომელ კლუბში ისაც წავიდეს, ესაც წავიდეს და რა ხდება ამ დროს? ამ შეიძლება რომ ამ დროს რა ხდება? იცებ რა ხდება? ამ დროს მოდის ლაშა და რისელ კლასიკოს ბილეთებს. აჰა, თქვენ რომ და მივდივართ ბარსელონაში. რა სლაბარაკო. მა ბარსა რეალი ბარსელონაში ელ კლასიკოზე მოხდნენ. აი იმ მატჩზე რისკურ რომლის ყურებასაც აპირებდნენ სადღაც იქ ვიბაჩი. სადღაც ფაბში უნდა დავსნათ ან მეზობელთან. ხო. არა, ეს ეხლა დაგვირგვინებაც ამას ჰქვია და ეს საჩუქარიც ამას ჰქვია და მოულოდნელობაც ამას ჰქვია. მეორე დიდი სიურპრიზი იყო ჩემთვის, აი 25 წელი რო შეგვისულდა ქორწილებს, ვერცხლის ქორწილი როგორც ეძახიან. ლასვეგაში წამიყვანა მოკეთ, მაგასაც არ ველოდი. თაიგული მომიტანა ესეთი დიდი და იდო ლასვეგასის ბილეთები. თეთა და ლაშა. მეტი რა გააკეთე? ანუ 25 წლის 25 წლის იუბილე ნიუ-იორკში მქონდა შეხვედრა ემიგრაციასთან, რომელმაც ასე ვთქვა გადაგვიხადა ეს დაბადების დღეც და ეს მინდა ვისარგებლო შემთხვევით და მოვიკითხო იქაურები ძალიან დიდი სიყვარულით ეხლა რომ ჩამოუთვალო შეიძლება ვიმე გამომჩეს და საერთოდ მთელი მსოფლიოს ემიგრაცია გენაცვალეთ ქართველებო ძალიან მიყვარხარ და თქვენ მალე დაბრუნდებით აქ და ყველაფერი მაგარია ჩვენც მოვიკითხოთ აუცილებლად და დიდი მადლობა უგმესი მადლობა ყველას